Infrastructurile, proiectele care Gurjanshi, ra proiectele Khortsel de bădare, gamoți obiur ceva clau, am temaza visa obiect, ramas kitia șultan Gurjanis, meris infrastructurii, sam sa horis, sam sa nelta nertat, camar ceva matlobara mânațele au ticuens ca da ce mașin. Vata în ramas amet abzera infrastructurile proiectele mim din Araus, cala Gurjanshi. Mogi salmebit, mi-e salmebit, când elema curebels, Ametap za Gurjanis municipalitetshi mimdinareobs, rogorc muzikaluri skolis reabilitatsia, sadats gathvalisწინებულია, rogorc vitrajebis shetsvla, aseve iatakebis, sasavlo otakhebis ketilmoqoba, sruli remonti, rashits jamshi daikharjeba 9 milionamde lari da dasruldeba septembris bolostvis. Ასევე მიმდინარეობს ნონეშვილის 14-ში სახურავის შეცვლის რეაბილიტაცია. დიდი ხნის განმავლობაში მძიმე მდგომარეობაში იყო, ასევე საჭადრაკო კლუბის ოთახების რეაბილიტაცია, რემონტი. Ამ ეტაპისთვის ეს ორი პროექტია ძირითადად, რომელიც მიმდინარეობს. შემდეგისთვის დაგეგმილი გვაქვს სხვა პროექტების განხორციელება. Როგორც ისე სკვერებიც კეთდება ქალაქ გურჯაანში, რამდენიმე ბანში უკვე დასრულდა ხო ეს პროექტი. Სკვერები სანაპიროზე მოეწყო სკვერი, ასევე კალოსუბანში მოეწყო ბესიკის ქუჩაზე მინისპორტული მოედანი, ახტალაზე სატრენაჟორო სივრცე, რომელიც ამ დროისთვის დასრულებულია ფუნქციონირებს. Да. Რა პრობლემები რჩება მოსაგვარებელი კვლავ? Sănătatea problemelor de gădăvot, unde au venit norom, titkmi strulat mu asfalta, kalak Gurjanshi, corpusebi sezoebi, dar ce nu li-a sulagat sot hiezo, romlis proiecte bi cucoșevicinet, da, uahloes mamaval și ganhorțil de bamezoebis mu asfalte bați. Asta e, unde au venit norom, în dinare obs, meri și nobis reabilitația, mogă să ne batrom, așa ne bistridan, ar ganhorțile bulam și nobași. Reabilitația, სრული reabilitația მიმდინარეობს, მოეწყობა როგორც ძველი წერტილები, ასევე ოთახები, გარემონტება და უფრო განახლებულ გარემოში მოუწევთ თანამშრომლებს მუშაობა. Да. Რა შეხება გამოწვევებს? Გამოწვევებად რჩება 9 აპრილის ქუჩაზე დაგეგმილი მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსის მშენებლობა, რომელიც დაიწყება მიმდინარე წელს და შესაძლებელი იქნება უმასპინძლოს ყველა დონის ჩემპიონატს, გათვლილი იქნება 150 მაყურებელზე ტრიბუნებით და ასევე როგორც აღნიშნე ყველა სტანდარტის დაცვით შესაძლებელი იქნება განთავსდეს ტატამი, ლეიბი და ასე შემდეგ. Да. И рата гахта საჭირო ახალი სპორტკომპლექსის აშენება, ვიცით რომ უკვე არის აშენებული ვერიტევ და ეს სპორტკომპლექსი თქვა 1000 მეტ ადამიანს. Მოგეხსენებათ რომ სპორტკომპლექსში დაემატა ახალი ფუნქცია, ასე ვთქვათ, კალათბურთის წრეები გაიხსნა, გარკვეულწილად შევიწროვდა, გარკვეულწილად გამოიწვია სავარჯიშო საათების შემცირება, ასევე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს იქნება თანამედროვე სტანდარტების მრავალფუნქციური, ყველა დონის შეჯიბრზე გათვლილი სპორტკომპლექსი, სადაც შესაძლებელი იქნება როგორც საქართველოს, ასევე საერთაშორისო ტურნირების ჩატარება. Да, да, адгробрый бюджет и дан дафинастеба, тут какой-то центральный хелсуфлебас дагехмаребат. Ам этапзе დაიწყება адгробрый бюджет и дан დასრულდება 2024 წლისთვის. Да, ჯამში დაიხარჯება 3 მილიონამდე ლარი. Да. Ту იგეგმება паркингის მოწყობა, იყო ადრე ამაზე საუბარი და დამატებით შუქნიშნების დამონტაჟებაც. Შუქნიშნებთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ დაგეგმილია როგორც სკოლებთან, ქალაქ გურჯაანში ასევე სოფლებთან, გზისპირა განთავსებულ სკოლებთან შუქნიშნების მოწყობა პროექტირების ეტაპზეა. შეძენის შემდეგ უკვე მოხდება აღნიშნული შუქნიშნების სამონტაჟო სამუშაოების დაწყება და შესაბამისად ასევე ზებრა გადასასვლელები მოეწყობა. Კი ბატონო, საპარკინგო სივრცეებიც მათ შორის გათვალისწინებული. Да, სადიგეგმება საპარკინგო სივრცეების გაკეთება. Საპარკინგო სივრცეები კულტურისა და დასვენების პარკის მიმდებარედ იქნება მოწყობილი, ასევე ქალაქ გურჯაანის ტერიტორიაზე. Да. Да, როგორც აღნიშნეთ, ესე იგი სოფლებშიც იგეგმება შუქნიშნების დამონტაჟება. Да, სოფლებშიც ბაკურციხის საჯარო სკოლასთან, ჩუმლახში მოგეხსენებათ
Itanis Chasahotan, Rodisat Sasplo, producte vizbazroba imarteba, intensivul mozdraoba, da, se ve magal gabaritian transport imozdraobsta, șirat gadatul tul imozdraoba, avarie, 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 Rodis dasruldeba papasta bebos baghebis reabilitatsia. Papasta bebos baghis reabilitatsia dasruldeba augustos bolostvis. Moghexsenebat moiqo mtsvani nargavebi, asove moxta kvapenilis moqoba, ganaxta arsebuli shadreunebi, asove daidgas kamebi ganateba da ase shemdeg. Da kidev tu aris darchenili raime proekti rats ketsdeba. Ki igegmeba egret tsodebuli ziarelebis ubanshi vashlebshi gzis reabilitatsiis samushaoebi aseve akhal egret tsodebuli akhali sasaplaos shemogoba rata ar datsuli iqos pirutqis shextsevisgan da gadaadgilebisgan aseve sasaplaoze arsebuli gzis muasfalt shida gzis muasfalt Didi madlova rom miigat chvens gadatsemashi monatsilaobas zarmatebas kisurobt. Madlova, aseve tkven da tkvens maghurobt.